გამარჯობა, ეკამადლობა ჩარტვისთვის. აი ჩვენ ახლა საუბრობთ რა პერსპექტივა აქვს მათ შორის ამ თემაზე საუბრობთ, რა პერსპექტივა აქვს მიშელის დოკუმენტში ასახულ ორ საკითხს, რომ გადაწყდეს საზოგადოების ინტერესში, ეს არის საარჩევნო რეფორმა და ეს არის მართლმსაჯულების რეფორმა. რამდენად ძლიერია ამ წუთში ოპოზიციური გულისხმობ როგორც საპარლამენტო, ასევე არასაპარლამენტო ძალისხმევა იმისთვის, რომ ამ მიმართულებით გაკეთდეს ყველაფერი. გასაგებია ხელისუფლება მაინც ეცდება პროცესისგან გამორჩეს მაქსიმუმს, ვიდუმეტეს არჩევნები კარს არის მომგარი და მას ეს სჭირდება, ეცდება ყველა ბერკეტი შეინარჩუნოს, ან ნაწილი მაინც, თუმცა აქ ოპოზიციის ძალისხმევა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ოპოზიციის, რომელიც ამ წუთებში დიდად ვერ საუბრობს ერთმანეთთან, გულისხმობ მათ, ვინც შევიდა პარლამენტში და ვინც არ შევიდა. როგორ ხედავთ თქვენ არასამთავრობო სექტორი ამ პროცესს? მადლობა ნინო ამ კითხვისთვის. მე ვფიქრობ, რომ აქ მნიშვნელოვანი არის ყოველას კოორდინაცია და კონსოლიდაცია, ხომ? ყველა იმ ადამიანის, რომელსაც უნდა, რომ ჩვენი ქვეყანა წინ წავიდეს და ასევე რომელსაც უნდა, რომ კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგეს რეფორმების თვალსაზრისით. პირველი არის, რა თქმა უნდა, საარჩევნო რეფორმა, იმიტომ რომ ჩვენ სულ რამდენიმე თვეში გვექნება ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები და ასევე პარალელურად ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, თუ როგორ ვიმუშაოთ იმ საკითხებზე, რომელიც მოცემული არის შარლ მიშელის დოკუმენტში, მათ შორის მართლმსაჯულების სისტემაზე, ხო, ეს იქნება სასამართლო, პროკურატურა თუ ასე შემდეგ. ხა, რაც შეეხება საარჩევნო რეფორმას, მე ვიტყოდი, რომ ყველაზე კარგად ის არის გაწერილი შარლ მიშელის დოკუმენტში, აბსოლუტურად ძალიან მკაფიოდ არის გაწერილი, რა უნდა გაკეთდეს უმოკლეს პერიოდში, რამდენიმე კვირის განმავლობაში და ეს პროცესი მიდის. აქ არის ახლა მნიშვნელოვანი, რომ ოპოზიციამ გააკეთოს ყველაფერი იმისთვის, რომ თუ ქართული ოცნება და საზოგადოებამაც და იმ ხალხმაც, ვინც ამაში არის ჩართული, მათ შორის არასამთავრობო სექტორი, ხო, და გააკეთოს ყველაფერი იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, არ შეეცადოს ქართული ოცნება, რომ იქ ისეთი ცვლილებები შეიტანოს, რომელიც არ იქნება კარგი პროცესისთვის, ხო? ჩვენ საუბრობთ ამ შემთხვევაში ცესკოს დაკომპლექტებაზე და საარჩევნო სისტემაზე, ხო? ცესკოს დაკომპლექტებასთან დაკავშირებით მე ვფიქრობ, რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს წესი შეიცვალოს და იცვლება, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია, რომ ოპოზიციამ კარგი კანდიდატურები წარადგინოს ცესკოში. თქვენ იცით, რომ ახალი კანდიდატი ცესკოში იქნება 10, ანუ სულ 17-დან 10 იქნება ახალი წევრი. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ ამ ორგანომ მნიშვნელოვნად შეასრულოს თავისი ფუნქცია. ჩემი პირადი და ჩვენი ორგანიზაციის დამოკიდებულება არის ის, რომ ცესკოს თავმჯდომარე უნდა წავიდეს, იმიტომ რომ აქ ძალიან დიდი რეფორმა ტარდება საარჩევნო და შესაბამისად ახლიდან უნდა დაინიშნონ ის წევრები, რომლებიც ძველებიც არიან იქ, თუმცა მიუხედავად ამისა უმრავლესობა მაინც იქნება ახალი წევრებისა და ეს მნიშვნელოვნად შეცვლის სურათს. რაც შეეხება მართლმსაჯულების საკითხს, ახლა აქ ძალიან ბევრი დისკუსია მიდის იმაზე, რა შეიძლებოდა კიდევ ჩაწერილიყო შარლ მიშელის დოკუმენტში, ხო? მაგრამ მე მგონი ჩვენს მაყურებელს ჩვენ უნდა აუხსნათ, რომ ჯერ ერთი ყველაფერს ვერ ჩაგიწერენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემა არის სასამართლო სისტემაში, მაგრამ აქ არის ჩაწერილი უახლოეს კვირებშიც კი რა უნდა გაკეთდეს. ანუ მხოლოდ ეს არის ის მინიმუმი, რომელიც უახლოეს კვირებში უნდა გაკეთდეს. ეს კი არის ის, რომ უახლოეს პერიოდში 4 წევრს, მოსამართლე წევრს გაზდის ვადა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და იცით, ჩვენ მოვითხოვეთ, რომ აქ დანიშნვის, მოსამართლეების დანიშნვის პროცესი შეჩერდეს, იმიტომ რომ წესი უნდა შეიცვალოს და ახალი წესით უნდა დაინიშნოს ეს ხალხი და ასევე 5 არამოსამართლე წევრს, რომელიც და ეს პროცესი გადაინაცვლებს უკვე პარლამენტში და აქ ქართულ ოცნებას შესაბამისი ხმები არ აქვს, რომ დაინიშნოს. რატომ ჭირდება ქართულ ოცნებას ამ წუთებში აი ამ თემაზე საუბარი, რომ მაშინ, როდესაც პასუხისმგებლობა აღებული ამ რეფორმაზე, მაშინ, როდესაც ყველაფერი უნდა მოხდეს ახალი წესებით, არ დაჩქარებული წესით არ დანიშნოს? ახლა 26-ში იუსტიციის საბჭომ, ვიცით ჩვენ ეს იუსტიციის საბჭო ვისი განკარგვის ქვეშ არის, კიდევ ახალი 4 მოსამართლე წევრი. აი რატომ ჭირდება ამის შეხსენება? ეს არის თუ არა უკვე მისი ძალიან ცხადი ნიშანი, რომ სადაც იპოვის რაღაცნაირად ეგრეთ წოდებულ გასასვლელს, ოცნება აი ამ პროცესში საიმისოთ, რომ ბერკეტები შეინარჩუნოს, აუცილებლად ამას გააკეთებს? ხო,
მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, ყველა შესაძლებლობას ისინი შეეცდებიან, რომ გამოიყენონ, თუმცა ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ოპოზიციის როლი, ხომ? რომ კონკრეტული, ასე ვთქვათ, ნაბიჯები და მათაც ამ ბრძოლაში კონკრეტული წინადადებები შემოიტანონ, ხომ? და ამ შემთხვევაში მე მინდა ვთქვა, რომ დღეს როგორც არასდროს ჩვენი დასავლელი პარტნიორები და ეს არის მართლა ძალიან მაღალ დონეზე აყვანილი, ხომ? არიან რეფორმების მხარეს და უკვე კონკრეტული ნაბიჯების მხარეს. ამიტომ ხა ჩვენ ვიცით, რომ გუშინ ლელო მაგალითად გააკეთა ინიცირება კონკრეტული კანონ პროექტის, რომ შეჩერდეს ეს დანიშნები და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ანუ აქ მთავარი კიდევ რა არის, რომ მხოლოდ კი არ ვაკრიტიკოთ. ანუ ჩვენც ჩვენი წინადადებები შემოვიდეთ, ხომ? და შევეცადოთ, რომ ეს სისტემა როგორღაც გავარღვიოთ. და ამ შემთხვევაში ჩვენ მხარდამჭერები, რა თქმა უნდა, ყავს ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრივ და რა თქმა უნდა, ოცნება ამას შეეცდება და ისინი ახლა იმასაც ამბობენ. დღეს იცით, რომ Freedom House-ის ანგარიში გამოქვეყნდა და იქაც ძალიან დაბალი ამ ფაქტორა დაეცა ჩვენი რეიტინგები, ხომ? რიგი მიმართულებებით და აქ არის საუბარი ძალიან ბევრ პრობლემაზე სასამართლო სისტემაში და ამავდროულად ჩვენ ვხედავთ, რომ ქართული ოცნება საუბრობს იმაზე, რომ პრობლემა არ აქვს, ხომ? გასაგებია, რომ ისინი ამბობენ, რომ თითქოს სასამართლო არის დამოუკიდებელი, ისინი ვერაფერს ვერ ეტყვიან ამ ხალხს, რომ რაღაცა შეიცვალოს, მაგრამ ასე არ არის. ისინი უკვე ვეღარავის ვეღარ ატყუებენ, გესმით, მაგრამ ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ჩვენი წინადადებებითაც ვიბრძოლოთ, ხო, კონკრეტული ნაბიჯებით ვიბრძოლოთ. იგივე მე რაც თქვი უზენაეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არამოსამართლე წევრების არჩევა, ხო, ოცნებას არ აქვს შესაბამისი ხმები. აქ მნიშვნელოვანია სპეციალურად კანდიდატების შერჩევა, ამ კანდიდატების წარდგენა, ამისთვის ბრძოლა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღეს, ეს არის მართლაც უნიკალური მომენტი, რომ ჩვენ შეგვიძლია ეს ყველაფერი გავარღვიოთ, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, ხო, გასაგები არ არის საკმარისი, მეტია გასაკეთებელი. უბრალოდ აქ არის აი ეს კონკრეტული ნაბიჯები სულ რამდენიმე კვირის ინტერვალში გადასადგმელი. მადლობა ეკა გიგაურს.